Umagle საარჩევნო კომისიაში პირველი ბრიფინგი 9 საათზე გაიმართა უსკოს თავმჯდომარის ინფორმაციით რეგიონში მოქმედი 358 უბნიდან ყველა შეფერხების გარეშე გაიხსნა და ასევე მუშაობს. პარმენ ჯალაღონიას თქმით ხმის მიცემის პროცედურა დაწყებულია ყველა უბანზე. მისივე ინფორმაციით რამდენიმე პროცედურული დარღვევა დაფიქსირდა, თუმცა დროზე აღმოიფხვრა. უსკოს თავმჯდომარე ერთ-ერთ უბანზე დამკვირვებლების არდაშვების ფაქტს გამოეხმაურა და მიზეზად უბანზე მათი დაგვიანებით გამოცხადება დაასახელა. ყველა უბანი კანონით დადგმულ დროში გაიხსნა, რაც შეეხება 7-დინარვა საათამდე ჩასატარებელ წელიწყრის პროცედურებს, ძირითადად უხეში დარღვევების გარეშე ჩაიარა რამოდენიმე უბანზე იყო შემთხვევა, როდესაც დაგვიანებით მისული პარტიის წარმომადგენელი არ იქნა შეშვებული, რისი უფლებაც ჰქონდა კომისიის თავმჯდომარეს. სხვა ტიპის უხეში დარღვევები ან საერთოდ უხეში დარღვევა ამ დროისათვის ჩვენ არ გაგვაჩნია. რაც შეეხება დამკვირვებლების არ შეშვებას, კომისიის თავმჯდომარის განმარტებით დაგვიანებით მოვიდნენ, უკვე დაწყებული იყო წელიწყრის პროცედურა, შესაბამისად ვერ გაჩერდებოდა წელიწყრის პროცედურა.